მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო მეგატივის პირდაპირ ეთერში გადაცემა 7 ქუთაისში დაიწყო მე ნანა თევდორაძე ვარ ამავე გადაცემის ავტორიც იქ და წამყვანი დღევანდელ დღეს ვატარებთ თქვენთან ერთად კინოს დღე გვაქვს და ვინ არის ჩვენი სტუმარი თუ არა ბატონი ზალხონელიძე რომელსაც ისევ და ისევ მივესალმებით და მადლობას გადავუხდით თავდაუზო გავის შრომისთვის და არაჩვეულებრივი ფილმების შემოთავაზებისთვის რომელიც უკვე მრავალ წელს ითვლის ზალ გამარჯობა როგორ ხარ გამარჯვებას მოგიწვნით კარგად და წარმოგიდგენთ ჩემს მიერ შერჩეულ ფილმს ნაპოლეონი. არ მოველოდით რომ პრეზენტაციას აი ესე მოკლეს დროში შემოგთავაზებდი, რაიმე საინტერესო თუ მოხდა ამ კვირაში რომ თქვა თუ გასულ კვირას როგორც კი, თოვლი დავადნეთ. მაგრამ ველოდებით ისე. და თქვენ არ გაშინებთ? აღარ მინდა თოვლი. ანუ არ მაშინებს, მაგრამ აღარ მინდა თოვლი. არ მიყვარს, მე ვარ ზაფხულის ადამიანი და მიყვარს თბილი ამინდები და ზოგადად სითბო. ადამიანურიც და ამინდის პროგნოზულიც. და სტუდიურიც, ხო? სტუდიური. მაგათ რა ფილმი წარმოგიდგენე ამ დროისთვის და რატომ გადაწყვეტე რომ ისტორიულ ნოტაზე ყოფილიყავი? ნაპოლეონი არის ფილმი, რომელიც ფაქტობრივად დოკუმენტურ ფილმად გვევლინება და აი ამ ფილმს ძალიან დიდი ხარტეხილი დაატყდა კრიტიკის, რადგან თვლიდნენ რომ მხოლოდ ჟოზეფინას და ნაპოლეონის ურთიერთობაზე იყო ეს ფილმი და ისტორიული თვალსაზრისით არ იყო ფართოდ გაშლილი მისი დამსახურებები, თუნდაც საფრანგეთის წინაშეც და ბევრი ისტორიული პერიპეტია აქ არ იყო კარგად დასახული. თუმცა კრიტიკოსებისაც რამდენად ეთანხმები. ან თუ კი პირობითად მათი ცხოვრება იქნებოდა წარმოდგენილი ამ შტრიხებში, რატომ შეიძლება და არ ყოფილიყო აი ესე რომ ის პირადი რაღაცა გამოეტანათ უფრო მეტად. ხო, მე ვფიქრობ რომ ხელოვნება არის თავისუფალი, აქედან დავიწყოთ და ნებისმიერ რეჟისორი, რომელიც გადაწყვეტს ამა თუ იმ თემას გადაიღოს ფილმი, მისი სრული პრეროგატივა გახლავთ, რომ რაც უნდა ის წარმოადგინოს ამ ფილმში. ამიტომ ნუ შევზღუდავთ აი ამ ადამიანებს და თუ მოგწონს ვუყუროთ, თუ არ მოგწონს მაინც ვუყუროთ და მე გავაკრიტიკოთ. კეთილი და პატიოსანი. თავად რამდენად გიყვარს ეს ფილმი რომ ითხრა და რამდენად პასუხობს. თუ კი ხარ მაგალითად ცნობის მოყვარე და გაინტერესებს ნაპოლეონ ბონაპარტის ცხოვრება, ის ისტორიული ქარტეხილები, მისი პირადი ცხოვრება, სირთულეები, დანაკარგი, გამარჯვება, დიდება, მარცხი და ასე შემდეგ, რამდენად უპასუხა. ეს ჩემს საყვარელ ქრონომეტრაჟს გაცილებით აჭარბებს, ასე რომ თუ კი არ გიყვარს ეს ვრცელი ფილმები, არ უნდა ჩავუხდეთ. კი, ჩემთვის როგორც ისტორიკოსისთვის ისტორიული ფილმების ყურება არის იმდენად საინტერესო, რამდენადაც მაინტერესებს კონკრეტულ ისტორიულ მოვლენას, რომელსაც ფურცელზე ვეცნობით, ჩვენ, მე, ჩემი მოსწავლეები, ჩემი მეგობრები და დაინტერესებული ადამიანები, როგორ გააცოცხლებს ამას ეკრანზე რეჟისორი. ამიტომ ამ მხრივ ჩემთვის განსაკუთრებულად საინტერესოა ისტორიული ფილმები და ზოგადად ბიოგრაფიული ფილმები და რეალობაზე დაყრდნობილი ფილმები, რომელიც მსმენია, მაგრამ მაინტერესებს როგორია განხორციელებული სახით. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ აი ამ ფილმით ჩვენ ისტორიას ვერ ვისწავლით, მაგრამ ოდნავ წარმოდგენა ნაპოლეონის შესახებ, მოკლე ანონსი მის შესახებ შეიძლება მოვისმინოთ თუ ვუყუროთ. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ფილმი არის კარგი, რისი წარმოჩენაც უნდა რეჟისორს წარმოაჩინა. თუ გსურს რომ ნაპოლეონის დამსახურებების შესახებ თუ დაუმსახურებლობების შესახებ ჩვენ ვიხილოთ სხვა ფილმი, ალბათ სხვას უნდა შევთავაზოთ და უფრო დოკუმენტური ჟანრის უნდა იყოს ეს ფილმი, ვიდრე თვალსაჩინო. კარგი, ძალ, ხოაკინ ფენიქსმა რამდენად კარგად გაართვა თავი როგორ ფიქრობ მასეთ დაკისრებულ ვალდებულებას რომ წარმოეჩინა ნაპოლეონის ბნელი მხარეები და ნათელიც თუ კონდაც. აი ჩვენ გვაქვს ხშირ შემთხვევაში მომენტები, როდესაც მსახიობები რჩებიან თავის საუკეთესო როლებში, მაგალითად როგორც ჯეკ ბეღურას როლში დარჩა ჯონი დეპი ხშირ შემთხვევაში. ხოაკინ ფენიქსიც ალბათ რიგ შემთხვევაში დარჩა ჯოკერის როლში და რაღაც ასეთები აქვს. თუმცა შეიძლება ეს იყოს ჩვენი თვალთახედვა და ჩვენი აზრი და მე ჩემს მეგობრებთან ერთად ხშირად განვიხილავ ხოლმე ამა თუ იმ ფილმებს და ვსაუბრობთ ამა თუ იმ მსახიობებზე და ისინი უფრო მეტად ემხრობიან იმას, რომ ამ შემთხვევაში ნაპოლეონი დარჩა ჯოკერის როლში და თვითონ ხოაკინ ფენიქსი. ამიტომ ჩემთვის უფრო მნიშვნელოვანია, რომ ნაპოლეონი მან ჩემის აზრით რეალისტურად განასახიერა და
საერთოდ ბავშვები მეუბნებიან, ვისთანაც ურთიერთობა მაქვს და ხშირი განხილვა გვაქვს ნაპოლეონის თემით, რომ ნაპოლეონი საერთოდ არ არსებობდა და ის იყო რაღაც მითიური მოგონილი არსება, რომლითაც აშინებდნენ მთელ მსოფლიოს. თუმცა მე მგონია რომ არსებობდა და ჩვენს გულებში და კუჭებში ახლაც არსებობს ტორტი ნაპოლეონი. მით უმეტეს ამ საახალწლო დღეებში. კარგი, რადგან ჯერ კიდევ ახალი წლის ეიფორია ალბათ ბევრ ადამიანს გადმოყვები, საერთოდ არ ხდება. ქართველებს ერთი თვე მიყვება მინიმუმ. ასეთ განსაკუთრებულები ვართ. დიდებული ადამიანები. უკეთ აი ამ ნამცხვრის თუ ტორტის შექმნის ისტორიაც რომ გვიანბო, რატომ ეწოდება მას ნაპოლეონი? აი ამ ფილმში ერთ-ერთი ეპიზოდი არის 1812 წლის ნაპოლეონის შეჭრა რუსეთში და საბოლოო ჯამში ფრანგული არმია, რომელიც არ იყო მიჩვეული იმ კლიმატურ პირობებს, რომელიც არის ზამთარში რუსეთში, ვერ გაუძლეს ამას და საბოლოო ჯამში გამოიქცნენ, დაიხიეს უკან, წავიდნენ საფრანგეთში და დამარცხდნენ რუსებთან ნაპოლეონის არმიის წარმომადგენლები და თვითონ ნაპოლეონიც და ეს მოხდა 1812 წელს, ბოროდინოს ომის შემდეგ, რამდენიმე თვეში. და 1912 წელს აი ამ გამარჯვების აღსანიშნავად 100 წლის იუბილეზე ერთ-ერთმა კონდიტერმა დაამზადა ტორტი ნაპოლეონი, რომელსაც ნაპოლეონის ქუდის ფორმა ჰქონდა და ჩვენ როდესაც მივირთმევთ ნაპოლეონს, კლასიკური სახით ტორტი ნაპოლეონი არის სამკუთხედი ფორმის, დაახლოებით ნაპოლეონის ქუდის მსგავსი და არ უნდა აგვერიოს ის ოთხკუთხედ ნაპოლეონებში და კლასიკური ნაპოლეონი არის ასეთი, რომელსაც შემდეგ კეთილშობილი ადამიანები მიირთმევენ დიდის მონდომებით. ამიტომ ჩავთვალეთ, რომ ნაპოლეონის დამარცხების 100 წლის იუბილეის აღსანიშნავად 1912 წელს დამზადებული ნამცხრით ტორტით ვიტკბარუნებთ ჩვენ პირს, განსაკუთრებით ხრაშუნა და ახალდაწყობილი როცა არის ეს. სალ, მოდი დავიწყოთ ახლა ნაპოლეონი როგორც ეს ისტორიული ფიგურა და პერსონა, რამდენად საინტერესოა თქვენთვის როგორც ისტორიკოსისთვის? ჩემთვის საინტერესოა მისი განვლილი გზა, რადგან ჩვეულებრივ ოჯახში დაიბადა, მრავალშვილიანი ოჯახი იყო ჩვეულებრივი ახალგაზრდა, მონდომებული და იმ პერიოდში მან გადაწყვიტა, რომ სამხედრო კარიერით მოეწყო თავისი მომავალი და მიაღწია კიდეც 1769 წელს დაბადებულმა ადამიანმა 24 წლის ასაკში 1793 წელს გახდა გენერალი და მე ვფიქრობ, რომ ნიჭიერი ადამიანი იყო, თუმცა არ მიყვარს ნაპოლეონი, იმიტომ რომ და არც ნებისმიერი მხედართმთავარი, იმიტომ რომ სხვისი სიცოცხლის ხარჯზე ხდება აი ამ ყველაფრის მოპოვება თავისი ქვეყნისთვის. და არც ერთი მხედართმთავარი, მიუხედავად იმისა, რომ ისტორიკოსი ვარ, არ მიყვარს აი ამის გამო. თუმცა მე მაქვს ვალდებულება, რომ მათ შესახებ ვიცოდე და გადავცე ეს მომავალ თაობას. ანუ არც არასოდეს არ იქნებოდი მხედართმთავარი. მხედართმთავარი შეიძლება ყოფილიყავი კარგ საქმეში, მაგრამ ადამიანების დახოცვის მიზნით აღჭურვილი ალბათ არასოდეს არ ვიქნებოდი და არც არასოდეს არ ვიქნები და არ ვემხრობი ზოგადად ომს. ხო, ომს არ ვიცი ხა ჩვენთან და ჩვენს ირგვლივ ვინ შეიძლება ემხრობოდეს, მაგრამ ალბათ სხვაგვარი ფსიქოპორტრეტი უყალიბდებათ ხომ ამ ადამიანებს და ესე ბანალურად ხრეს, მაგრამ მადაც ჭამაში მოდის და თითქოს გადის წლების საუკუნეები, მაგრამ მეთოდები იცვლება მხოლოდ და მხედართმთავრების ინტერესი ერთი და იგივეა. კი, სამწუხაროდ ჩვენს ეპოქაშიც აი დღესაც რიგ შემთხვევებში წარმოებს ომები კონკრეტული ბრძოლები იმართება და ბევრი ადამიანი იღუპება. რა არის ეს? ეს არის ადამიანის დაუცხრომელი სურვილი, რომ კიდევ უფრო მეტი ქონება, ტერიტორია და გავლენა მოიპოვოს. მეტი არაფერი არ არის. ამიტომ სამწუხაროდ ისევე როგორც საუკუნეების წინ იბადებოდნენ ადამიანები, ვისი გონებაც მიმართული იყო იქეთკენ, რომ სხვა დაეჩაგრა და სხვის ტერიტორია დაეპყრო. ამიტომ დღესაც არსებობენ ასეთი ადამიანები და ალბათ მომავალშიც იარსებებენ, თუმცა მინდა რომ ადამიანის გონება მაინც იქეთკენ წავიდეს, რომ მეტი აღშენებლობა, მეტი სიკეთე მოუტანოს თავისი ნიჭიერებით თავის ქვეყანას, ვიდრე ომი და სისხლით მოპოვებული ტერიტორიები მაგალითად. თუმცა ერთი მომენტია, რომ სამშობლოს დაცვა, როდესაც ასეთი
მენტალიტეტის ადამიანი გიტევს, ესეც აუცილებელია და აუცილებელი მსხვერპლიც დადგება ხოლმე. რთული საკითხია მოკლედ ეს თემა ჩემთვის და ჩვენთვის ზოგადად. დაუბრუნდეთ ნაპოლეონის საუბრს და მისი ბიოგრაფია, რომელ ეპიზოდებს გამოარჩევთ და განაყოფით? განსაკუთრებით მნიშვნელოვანია და ამ ფილმში წარმოადგინა ნაპოლეონის ცხოვრება ქალებთან მიმართებაში ჩვენმა რეჟისორმა და კი გასაგებია რომ ის იყო დიდი მხედართმთავარი, მაგრამ ამავე ეპიზოდში ჩვენ ხედავთ რომ სხვა ადამიანების აზრს მისთვის რიგ შემთხვევებში ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა. ყველას აკვირდებოდა, ყველას აზრს ეკითხებოდა, თუმცა თავისებურად მოქმედებდა ნაპოლეონი, მაგრამ ესეც ალბათ ჭკვიანი ადამიანის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თვისებაა, რომ ყველას მოусმინოს და შემდეგ თავისებურად მოიქცეს და დასკვნა გამოიტანოს ყველას საუბრიდან. აი ამ ფილმში ჩანს, რომ ნაპოლეონი ირჩევს რევოლუციონერების გზას. რევოლუციონერები, რომლებიც უკმაყოფილონი არიან ლუი მე-16-ის თავაშვებულობით და ზოგადად თავადაზნაურობის თავაშვებულობით, რომელიც აი ამ ფილმში ჩანს ფილმის პირველ ნახევარში, როდესაც ყველა ცდილობს, რომ მესამე წოდებას, ანუ უბრალო ადამიანებს, შრომელ ადამიანებს დააწვეს ზურგზე, ბეჭებზე, ტვირთად და რელიგიურმა მოღვაწეებმა და თავადაზნაურობამ არანაირი გადასახადი არ გადაიხადოს და ამის შედეგად უზრუნველად იცხოვრონ და იმ გაჭირვებულებმა და შეჭირვებულმა მოსახლეობამ კი ასაზრდოს ეს მუქთა ხორები და პარაზიტები და პარაზიტული ცხოვრები ცხოვრობს საფრანგეთის ეს მონარქიული წყობა, როდესაც აბსოლუტიზმი არის განსაკუთრებულად გაბატონებული. აბსოლუტიზმში გულისხმობთ იმას, რომ დაუსჯელი იყო ყველა მათი ქმედება, თავადაზნაურობის, რელიგიური სამღვდელო პირების და მეფის. ამიტომ დადგა მომენტი და ნაპოლეონი კარგად მიხვდა, ვისი მხარე უნდა დაეჭირა და ჩანს აი აქ რომ რიგ შემთხვევაში მეფის მომხრეებს და იგივე აი ამ წყობის უსამართლო წყობის მომხრეებს როგორ უსწორდებიან ისინი და საბოლოო ჯამში მეფესაც და დედოფალსაც თავს მოკვეთენ გილიოტინაზე, რადგან ხალხი მათდამი იყო ისეთივე დაუნდობელი, როგორაც ექცეოდა მათ მეფე და დედოფალი და ხშირ შემთხვევაში ადამიანებს და რევოლუციას ზოგადად მართავს შიმშილი და ეს მომენტი დადგა ზუსტად ჩვენს ფილმის პირველ ნახევარში, რასაც ნაპოლეონი ხედავს და რომელ მხარესაც იჭერს, კარგად ვაკვირდებით. მოახერხა ნაპოლეონმა აი ამ შიერი ადამიანების დაპურება როგორც და გაუმართლა მათი მედები. ნაპოლეონის გზა არ იყო ადვილი და ჩვენ აი ამ ფილმში ვაკვირდებით, რომ ჯერ არის უბრალო სამხედრო, შემდეგ გენერალი ხდება და შემდეგ უკვე ფრანგულ მენტალიტეტს, როდესაც ეცნობა, ნელ-ნელა მიდის იქეთკენ, რომ ეს მანკიერებები, რაც ფრანგულ საზოგადოებაში არსებობს, გამოიყენოს ეს ყველაფერი და თვითონ მოვიდეს სათავეში. თუ ნაპოლეონი თავდაპირველად იყო რევოლუციონერების მომხრე, რომლებსაც ხალხისთვის სიკეთე უნდა მოეტანა, ამ შემთხვევაში ის ნაწილობრივ აკმაყოფილებს ამ მოთხოვნებს და მაქსიმალურად ცდილობს, რომ ადამიანებიც კმაყოფილი იყოს და ხელისუფლებაც შეინარჩუნოს. თუმცა ნელ-ნელა ზვერავს ის სიტუაციას და საბოლოო ჯამში მაინც ერთპიროვნული მმართველი ხდება, რომელიც გაზეთებს იმ შემთხვევაში ტელევიზიები არ არსებობდა, უშლის ყველაფერი საწინააღმდეგოს დაწერას და თვითონ გაზეთების წარმომადგენლებიც აღარ წერენ არაფერს სიახლეს ნაპოლეონის შესახებ და ამიტომ ნაპოლეონი ინგლისურ გაზეთებს კითხულობდა. ინგლისი მოგეხსენებათ საფრანგეთის დაუძინებელი მტერი იყო ამ ეპოქაში და არა მარტო და ნაპოლეონი მაინც იქცა ისეთივე დიქტატორად პლუს მინუს, რასაც ებრძოდა და ეს არის ზუსტად სამწუხარო ჩემთვის და ჩვენთვის და საზოგადოებისთვის და კაცობრიობისთვის, რომ მისთვისაც არაფერს არ წარმოადგენდა ადამიანის სიცოცხლე და ადამიანების სიცოცხლე. როგორც დღეს არ წარმოადგენს მაგალითად საძულველი რუსეთის ხელმძღვანელობისთვის ადამიანების სიცოცხლე და რაღაც მიწის გამო შეიძლება არ იყოს ის მიწა რაღაც, მაგრამ რაც არ უნდა იყოს ადამიანის სიცოცხლე და არ ღირს არც ერთი გოჯის მიწა. ზალ
პირად ცხოვრებაზე ვისაუბროთ ნაპოლეონის ქალებს მის ცხოვრებაში რაღაც დიდი როლი ჰქონდა, მაგრამ წარუმატებელი იყო მისი ჩემი თვალით დანახული. ყველა ჩემი აზრით ნაპოლეონის ცხოვრება იყო მთლიანად ტრაგიკული. აი ამ ფილმიდანაც ჩანს, სხვა ამბებიც რო არ ვიცოდეთ და ვაკვირდებით, რომ მისი ურთიერთობა ქალებთანაც, ქალბატონებთან არის რაღაცაზე დაფუძნებული. ანგარება შეიძლება დავარქვათ თუ რაღაც პირადი გამორჩენა. ამიტომ ეს არ არის ჯანსაღი ურთიერთობა და მე მგონია რომ მაინც ნელ-ნელა მისი გული საბოლოო ჯამში დაპყრობილი იქნა ჟოზეფინას მიერ. ვინ არის ჟოზეფინა რომ გითხრა? ჟოზეფინა ბოჰარნი არის ადამიანი, რომლის მეუღლეც აღარ არის ცოცხალი სამწუხაროდ და სხვადასხვა რომანებსა თუ სასიყვარულო ქსელებში გაბმული ადამიანია, რომლითაც ინტერესდება ნაპოლეონი და აი ამ ფილმს თუ დავაკვირდებით კარგად, ნაპოლეონი არც თუ ისე მყარი და ჯანსაღი ფსიქიკის ადამიანად წარმოგვიდგება და რეალურადაც ასე იყო, რადგან ყველა ასეთი მიმდევრობის ადამიანი, ჰიტლერი, ნაპოლეონი, ბენიტო მუსოლინი არ იყვნენ მთლად გაწონასწორებული ადამიანები. ამიტომ ნაპოლეონიც ასეთი ადამიანია და გარკვეულწილად რაღაც მიჯაჭვულობას გრძნობს ჟოზეფინასადმი და თან ცოტა უფრო გვიან აღმოვაჩენს, ხო? თან ცდილობს, რომ თავის ქვეყნის ინტერესების თითქოს არ დააზარალოს. მიუხედავად იმისა, რომ ეს ფილმი დიდი ქრონომეტრაჟის არის, რთულია მაინც პირველად დამკვირვებელი თვალისთვის რა ხდება სინამდვილეში ნაპოლეონის ცხოვრებაში, რომ ეს ადვილად გაიგოს. ხო, ქაოსია სულ. კი. აქ დედის როლიც იკეთება, რომელიც დაჟინებით მოითხოვს, რომ მას მემკვიდრე ჰყავდეს. ამისთვის სხვა ვარიანტები ჩამოყავს. გაცლებით ასაკით უმცროსი ქალებიც, ხო? კი, აი ამ შემთხვევაში, როდესაც სურთ, რომ ნაპოლეონს მემკვიდრე ყავდეს და ჟოზეფინასგან ამ ყველაფერს ვერ მიაღწევენ, ჩაერევა დედა ამ საქმეში და ცდილობენ რომ ნაპოლეონის მემკვიდრე დარჩეს. თუმცა ის პატარა არწივი, რომელიც ნაპოლეონს შეეძინება, პატარა არწივს ეძახდნენ მის შვილს ისტორიული კუთხით, მაინც საბოლოო ჯამში ვერ მიაღწევს ვერაფერს და ვერ აღმოჩნდება მისი მემკვიდრე რეალურად საფრანგეთის ტახტზე. ამიტომ აქედან გამომდინარე ის ქაოსი, რაც ჩანს აი ამ ფილმში, ნაპოლეონს კიდევ უფრო მეტად ურევს ტვინს და კიდევ უფრო მეტად რთულს ხდის მის სიცოცხლეს. ხო, აი როცა ომში იმყოფება და იქაც მისცის ამბავი, რომ მის ცოლს სასიყვარულო თავგადასავლები აქვს და იმის ერთ-ერთი ეპიზოდი, როცა მიატოვებს და ეუბნებიან დეზერტირადაც გამოგაცხადებენო. აი როგორც ქმარი, როგორ განიხილავ ამ ყველაფერს და როგორც მხედართ თავარიანო. ამ საკითხს. ხო, აი ამ მომენტზე დაკვირვებითაც ვთქვათ, რომ ნაპოლეონი არ იყო ჩამოყალიბებული მთლიანად საკუთარ მეში რა უნდოდა ზუსტად და როგორ უნდოდა ან თუ გაბრაზდა მის მეუღლეზე როგორაც ის მოექცა თუ იქცეოდა და მანამდეც იცოდა ვთქვათ როგორ შეიძლება მოქცეულიყო ის ვთქვათ რატო არ სჯიდა მას ან რატო არ მიდიოდა ცალკე საცხოვრებლად ან ასე შემდეგ რატო არ მოიშორებდა მაგრამ ვერ ვიტყვით რომ მერყევი ხასიათი ჰქონდა მაგრამ მაინც გამოდის რომ საბოლოო ჯამში მისი რბილი და მიმდობი ხასიათის გამო ის ცხოვრობდა ისე როგორაც მოაწყო თავის სიცოცხლე და იმდენად შეუყვარდა ჩემი აზრით ნელა და აღმოაჩინა ის რომ ჟოზეფინას გარეშე არ შეეძლო ყოფნა მან ყველაფერი დაიწყა ყველაფერი გადადო გვერდზე და ასე თუ ისე შეურიგდა აი ამ ყველაფერს ხო და თუკი ნაპოლეონიც ცოტა გვიანად ცნობიერებს რომ ჟოზეფინას გარეშე ცხოვრება არ შეუძლია ჟოზეფინაც ალბათ ეგრეა აცნობიერებს რომ ნაპოლეონის გარეშე და მათი ურთიერთობა უფრო რომანტიკული და თბილი ხდება მას შემდეგ რაც ერთმანეთს მეგობრების სტატუსით მოიხსენიებენ ხო კი და ამ შემთხვევაშიც არ მთავრდება მისი სასიყვარულო ურთიერთობები სხვა ადამიანებთან მაგრამ ამ შემთხვევაშიც ნაპოლეონი უყვარს ასე მგონია მეც ჟოზეფინას და როგორი მენტალიტეტის და ხასიათის და ფსიქიკის მქონეც არის ნაპოლეონი დაახლოებით ისეთივე ადამიანად არის გამოყვანილი ჟოზეფინაც აი ამ ფილმში და ამიტომაც უგებენ ისინი ერთმანეთს და ფერიფერს და მადლი ღმერთს ალბათ რო ეთქვა რეჟისორს აი ამის
სრული უფლება ჰქონდა და ჩვენ ვაკვირდებით, რომ ასეთ ექსცენტრიულ და ქარიზმატულ ადამიანებს ხშირ შემთხვევაში არ გამოსდით ხოლმე პირადი ცხოვრების მოწყობა. ან პირიქით, ვისაც პირადი ცხოვრების მოწყობა გამოსდით, სხვა საზოგადო ასპარეზზე არ გამოდით ესა თუ ის საქმე. ამიტომ ფიქრობ, რომ ნაპოლეონიც არ იყო ამ მხრივ გამორჩეული და მაინც მიუხედავად ამ ყველაფრისა ის ფრანგების საამაყო მხედართმთავარი არის და თუ რჩება რაღაც მომენტამდე. დღევანდელობაშიც და იმ პერიოდამდეც, იმ პერიოდშიც იყო ის საამაყო პიროვნება განსხვავებით მაგალითად ადოლფ ჰიტლერისგან, როდესაც გერმანიაში ყოფნისას ახსენებ ხოლმე მის სახელს, ყველა ალმაცერად გამოგხედავს ხოლმე და ნაპოლეონი პირიქით სიამაყის სიმბოლოა საფრანგეთისთვის. კარგით, საფრანგეთისთვის აი რას გამოარჩევ ესეთ მოვლენასთან ეპიზოდს? ფილმიდან ვიმსჯელოთ, რომელმაც სარგებელი მოუტანა იმ დროისთვის საფრანგეთს. ან დროის გასვლის შემდგომ ის ფაქტობრივად რომ სწორი იყო მისიას გადაწყვეტილება. ჩვენ მიუხედავად იმისა, რაოდენ პაციფისტები და მშვიდობის მოყვარენი შეიძლება ვიყოთ, როდესაც ჩვენი ქვეყნის ტერიტორიები იზრდება და სხვას ჩაგრავთ, მაინც რაღაც დონეზე სიამაყის გრძნობა გვეუფლება. აი, როდესაც გავიხსენებთ ჩვენ, რომ ნიკოფსიიდან დარუბანდამდე ვიყავით ამადამ მეფის დროს. აი, ამ დროს სადღაც თამარ მეფის დროს მაგალითად ყველაზე შორს სადაც წავედით ირანის ტერიტორია იყო და ამას სიამაყით ვამბობთ ჩვენ. წარმოიდგინეთ, რაოდენ დიდი სიამაყე ეუფლებათ ფრანგებს, როდესაც ნაპოლეონის დაპყრობებზე საუბრობენ, რომელმაც ფაქტობრივად დაიმორჩილა მთელი ევროპა. და მას ემორჩილებოდნენ წარსულში ისეთი დიდი სახელმწიფოები და უწევდნენ ანგარიშს, როგორიც იყო მაშინ რუსეთი, ავსტრია და დიდი სახელმწიფოები, რომლებიც ფაქტობრივად დაემონენ მას. ეს უდიდესი სიამაყის გრძნობით ავსებს ყველა ფრანგს და საბოლოო ჯამში 1792 წლის ტერიტორიულ საზღვრებში ჩასვეს საფრანგეთი და ის ყველა მიტაცებული ტერიტორიები დაუბრუნეს 1815 წლიდან იმ სახელმწიფოებს, რომელიც ნაპოლეონმა მიიტაცა. თუმცა კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ განსაკუთრებული სიამაყის გრძნობით არიან ფრანგები ავსებული, როდესაც ნაპოლეონზე საუბრობენ და იმ მომენტშიც, რომელიც თქვენ აღნიშნეთ, უდიდესი ავტორიტეტი ჰქონდა მას საფრანგეთში და მის შემდგომაც. არა ვთქვათ შეიძლება მისი დაპყრობების გამო, ესეც რომ გამოურიცხოთ, ნაპოლეონის ეპოქაში ეს ადამიანები გახდნენ უფრო თანასწორნი, რადგან მეფე მათ აღარ ჩაგრავდა. აღარ არსებობდა თავადაზნაურობა და რელიგიური ფენის წარმომადგენლები, რომლებიც მათ დაჩაგრავდნენ. კი, რა თქმა უნდა, მათ რაღაც პრივილეგიები ჰქონდათ შენარჩუნებული, მაგრამ მეფის ეპოქასთან შედარებით გაცილებით მეტი ლიბერალიზმით გამოირჩეოდა ნაპოლეონის ეპოქა. თუმცა დანაკლისების გარეშე არც ერთ ბრძოლას არ ჩაურია, ხო? საკმაოდ კოლოსალურ დეტალზე არის საუბარი. რა ისტორიული მოვლენა და ბრძოლა უძღვის წინ ნაპოლეონის პირველ გადასახლებას? საბოლოო ჯამში ყველა შეთანხმდება ევროპაში და ხალხთა ბრძოლის შემდეგ, როცა მთელი ევროპული საზოგადოება გაერთიანდება ნაპოლეონის წინააღმდეგ, იმიტომ რომ ნაპოლეონს არ დაეპყრო მთელი ევროპა. ეს იყო ზუსტად ის მომენტი, როდესაც გარდატეხა ხდება ნაპოლეონის ამბიციებს უპირისპირდება მთელი ევროპა, რადგან მთელი ევროპა ხვდება და ევროპული დიდი სახელმწიფოები ხვდებიან, რომ ნაპოლეონს ცალ-ცალკე ისინი ვერ შეაჩერებენ. აქედან გამომდინარე, საბოლოო ჯამში ნაპოლეონს ძლია ხალხთა ბრძოლაში მთელმა ევროპამ და გადაწყვიტეს, რომ ნაპოლეონი ევროპისგან მოეშორებინათ და ცალკე იზოლირებულად დიდი პატივისცემით, დიდი მოწიწებით მისდამი დიახ გადაასახლეს კუნძულ ელბაზე, საიდანაც ის დაგვიბრუნდა და დაახლოებით 112-113 დღის განმავლობაში ისევ მართავდა საფრანგეთს, მაგრამ უკვე მეორე ჯერზე 1815 წელს ვატერლოოს ბრძოლის შემდეგ ის წმინდა ელენეს კუნძულზე გადაასახლეს, საიდანაც ცოცხალი ვეღარ დაბრუნდა და 1821 წელს ის იქ გარდაიცვალა.
ხო, თუმცა ამ ყველაფერს წინ უძღვის ჟოზეფინას გარდაცვალებაც, რომელიც მან ძალიან განიცადა, ხო? კი, ეს არის მეტად მნიშვნელოვანი მომენტი, როდესაც 1814 წელს 29 მაისს გარდაიცვალა ჟოზეფინა, ხოლო ნაპოლეონი დაახლოებით 1 თვის შემდეგ ბრუნდება პარიზში თავისი სახელოვანი 100 დღის ფარგლებში და როდესაც მას ჟოზეფინა დახვდა გარდაცვლილი, კიდევ უფრო მეტი ტრაგიზმი შეიძინა მისმა მოღვაწეობამ ამ შემთხვევაში და კიდევ უფრო მეტად აღივსო ის იმ სევდით, რაც ახლავს გადიდგულებული, გადიდკაცებული ადამიანების კვარცხლბეკიდან გადმოვარდნას. კი, ის თქვათ, ისეთივე შემართებით შეიძლება ბრძოლობდა, ან შეიძლება ვერ ბრძოლობდა, კარგად არ ჩანს აი ამ ფილმში, მაგრამ საბოლოო ჯამში როგორც პირადი ცხოვრება მისი, ასევე საზოგადო ცხოვრებაც განწირული აღმოჩნდა მარცხისთვის და საბოლოო ჯამში ასევე დაასრულებს ის სიცოცხლეს. თუმცა მნიშვნელოვანია აღვნიშნოთ, რომ ძალიან დიდი სინანული და სევდა დაეუფლება მას, როდესაც ცოცხალს ვერ მიუსწრებს ჟოზეფინას ნაპოლეონი. ჯამში როგორც ადამიანი ხარ, ჯერ ხო ადამიანები ვართ და შემდეგ შეიძლება ვიყოთ იმპერატორები, მეფეები და ასე შემდეგ. თქვენ როგორ ხედავთ როგორც ადამიანს? თვისებები. მე მგონია, რომ ყველა ადამიანის ცხოვრებაში, როდესაც დადგება რაღაც დონეზე აღზევების მომენტი, რთული ადამიანმა თქვას, რას მოიმოქმედებს იმ მომენტში და იმ წუთს რას გააკეთებს. ნაპოლეონიც ასე იყო. ნაპოლეონი, როდესაც რიგითი მებრძოლი იყო, ის კორსიკაზე დაიბადა, ჩვეულებრივ ოჯახში ვერ წარმოედგინა, რომ საფრანგეთის და ზოგადად ევროპის ბრძანებელი გახდებოდა გარკვეული ხნის განმავლობაში. რთული ცდუნება ზოგადად ადამიანისთვის ძალაუფლება და იძლევა-მოსილება, რაც მაგალითად მას ჰქონდა და მე ვფიქრობ, რომ რაღაც დონეზე ალბათ ნაპოლეონმა გაართვა ამას თავს, თუმცა იმ ადამიანურ სისუსტეებს და იმ გაუმაძღრობას ადამიანის სისხლით მაინც ვერ სძლია და ზუსტად აი ამიტომაც დამარცხდა საბოლოო ჯამში. თუმცა ასეთი რამ რომ არ ჩაედინა ნაპოლეონს, ალბათ ამ დონის ადამიანი და ამ დონის განსახილველი ფიგურა ის არ იქნებოდა მსოფლიო ისტორიისთვის, მაგრამ მე პირადად მირჩევნოდა, რომ მას თავისი ქვეყნისთვის მოეხმარებინა ის თავისი ნიჭიერება თუ სამხედრო გავლენა და ყველანაირი თავისი უნარი, ვიდრე სხვა ქვეყნებში წასულიყო. ეომა იქ ხალხი დაეხოცა და თავისიანებიც მოეკლა და შეეწირა ამ ომისთვის და საბოლოო ჯამში მაინც იმისთვის ყოფილიყო განწირული, რისთვისაც განწირული იქნა ნაპოლეონიც და სხვა დიქტატორები და აწიც გაიწირებიან, რა თქმა უნდა, ჩვენ დღევანდელობაში ვხედავთ, რომ არ არსებობს ისეთი ადამიანი, რომელიც ჩადის სიცუდეს და ბოროტო საქმეს ემსახურება და მას დიდხანს შერჩეს ეს ამბავი. ზალ, ვის ურჩევ ფილმი რო იხილოს? მე ვფიქრობ, რომ ვისაც აინტერესებს ისტორიული მოვლენები, ვისაც აინტერესებს ზოგადად ადამიანების ურთიერთობა, როგორი იყო შუა საუკუნეების მიწურულს, როგორი იყო საფრანგეთის ის ყოფა, ვისაც აინტერესებს როგორ იმართებოდა ბრძოლები ეპოქაში, სადაც არ არსებობდა ავტომატური ცეცხლსასროლი იარაღი მაგალითად. კი იყო артиლერიაზე ცეცხლსასროლი იარაღიც, მაგრამ სულ სხვა ეპოქა არის, როდესაც ხვლებით იბრძვიან, ცხენებით იბრძვიან და ასე შემდეგ. თუმცა კიდევ ერთხელ აღვნიშნავ, რომ ვისაც არ უყვარს ბატალური სცენები, ვისაც არ უყვარს სისხლი და ხმლები და ბრძოლა, ამას არ უნდა უყურონ. ასევე უნდა დავაკვირდეთ და უყურონ აი ამ ფილმს იმ ადამიანებმა, ვისაც ჩვეულებრივ ადამიანური ურთიერთობები აინტერესებს. თუნდაც ის სასიყვარულო ურთიერთობები და თუნდაც ხალხის დამოკიდებულება და ხალხის მიმართება აღზევებული ადამიანებისადმი და მერე ამ აღზევების შედეგად დაცემული პიროვნებების მიმართ, რომლებიც აღიარებენ, რომ საბოლოო ჯამში მაინც სიდიადიდან არარაობამდე მაინც ერთი ნაბიჯი არის ხოლმე. ხო, დედამიწაზე. მოგეთ, მადლობა ამ ფილმისთვის, იმიტომ რომ ისტორიული ჟანრი მრავალ ჟანრს შორის, რომელიც გვაქვს ჩვენ ეს ფუფუნება.
ერთ-ერთია, რომელიც ძალიან მიყვარს. მადლობა ამ ფილმისთვის და მადლობა იმისთვის, რომ ესე დაუზარლად და სიყვარულით მოიშურები ხოლმე ჩვენთან. მადლობა თქვენ, რომ მოგვეწით საშუალება და ნაპოლეონის ბოლოს სიტყვები გავახსენოთ მოსახლეობას. მისი რეალური სიყვარული ჩანს აი ამ სიტყვაში: საფრანგეთი, არმია, ჟოზეფინა. სამი რამ, რაც იყო რეალურად მისი ტრფობის საგანი. საფრანგეთი, არმია, ჟოზეფინა. არსებობს სხვადასხვა ინტერპრეტაციები, რომ სხვადასხვა რაღაც თქვა, მაგრამ მისი ცხოვრებისეული კრედოც ეთანხმება აი ამ სამ სიტყვას. ძალ დროებით დაგემშვიდობები, კარგი დღე მინდა გისურვო, დაახლოებით ერთ კვირაში შევხვდებით ერთმანეთს და ამჯერად უკვე შევხვდებით დიდებული ფილმით, რომელსაც შემოგთავაზებს უბრალო ადამიანები თქვენი სახით. დროებით დაგემშვიდობები, მადლობა რომ იყავით ჩვენი სტუდიაში. მადლობა თქვენ. გადაცემა შუადღე ქუთაისში ამით დასრულებულია. ჩვენი სტუმარი ზალ ხონელიძე გახლდათ. გემშვიდობებით, საუკეთესო სურვილებით ნახვამდის.